თავი მე 16-მეტე. შაბათი გავიდა თუ არა, მარიამ მაგდალელმა, მარიამ იაკობისამ და სალომე მიყიდეს სურნელებანი, რომ მისულიყვნენ და ეცხოთ მისთვის. შვიდეულის პირველ დღეს დილა ადრიანად მივიდნე სამარხთან მზის ამოსვლისას. ერთმანეთში ამბობდნენ: ვინ გადაგვიგორებს ლოდს სამარხის კარიდან? გაიხედეს და დაინახეს, რომ ლოდი გადაგორებულია. ძალიან დიდი კი იყო. შევიდნენ სამარხში და დაინახეს მარჯვნი მჯდომარე ჭაბუკი, სპეტაკის ამოსვლით შემოსილი და შეკრთნენ. მან კი უთხრა: ნუ კრთებით. თქვენ ეძებთ ჯვარცმულ იესო ნაზარეველს. იგი აღდგა, აქ არ არის. აჰა, ადგილი სადაც ის დაასვენეს. მაგრამ წადით, უთხარით მის მოწაფეებს და პეტრეს. აჰა, წინ მიგიძღვით იგი გალილეისკენ. იქ ნახავთ მას, როგორც ნათქვამი აქვს თქვენთვის. გამოვიდნენ და გაიქცნენ სამარხიდან, ვინაიდან ცახცახმა და ძრწოლა მაიტანა ისინი. არავის არაფერი უთხრეს, რადგან ეშინოდათ. შვიდეულის პირველ დღეს ადრე აღმდგარი პირველად ეჩვენა მარიამ მაგდალელს, რომლისგანაც შვიდი ეშმაკი განდევნა. ისიც წავიდა და შეატყობინა მათ, ვინც მასთან ერთად იყვნენ ხოლმე: გლოვიარეთ და მოტირალთ. ხოლო მათ, როცა მოისმინეს, რომ ცოცხალია და მან იხილა, იგი არ ირწმუნეს. ამის შემდეგ სხვა სახით ეჩვენა ორ მათგანს, როცა სოფლისკენ მიდიოდნენ. ისინი მივიდნენ და სხვებს შეატყობინეს, მაგრამ არც მათი ირწმუნეს. მოგვიანებით ეჩვენა იმ 11-ს, ინახათ მსხდართ და უსაყვედურა ურწმუნოება და გულქვაობა, ვინაიდან არ ირწმუნეს მათგან, ვინც აღმდგარი იხილა იგი. უთხრა მათ: გადით მთელ წუთი სოფელში და ყოველ ქმნილებას უხადაგეთ სახარება. ვინც ირწმუნებს და მოინათლება, გადარჩება, ხოლო ვინც არ ირწმუნებს, მჟავრდადებული იქნება. მორწმუნეებს კი თანახლდებათ ასეთი ნიშნები: ჩემი სახელით ეშმაკებს განდევნიან, ახალი ენებით ილაპარაკებენ, გველებს აიყვანენ და თუნდაც რაიმე სასიკვდილოს შესვან არავნებთ, ავადმყოფებს ხელებს დაასხამენ და განიკურნებიან ისინი. ასე მათთან საუბრის შემდეგ უფალი იესო ამაღლდა ზეცად და დაჯდა ღვთის მარჯვნივ. ისინიც წავიდნენ და ქადაგებდნენ ყველგან. უფალი შეეწეოდა მათ და განამტკიცებდა სიტყვას თანამდევი ნიშნებით: ამინ.